საპოლრეულების და მარნეთის მოსახლეობის განცხადებით რამდენიმე დღეა რაიონის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სოფელ-სოფელ დადიან და მოსახლეობას არციაზე წასვლას არ ურჩევენ. მოსახლეობის თქმით, ჩინოვნიკები მათ აშანტაჟებენ და ეუბნებიან, რომ დახმარება მოეხსნებათ, ასევე არიგებენ ფულს, რათა ისინი მცხეთაში დაგეგმილ ქართული ოცნების არციაზე არ წავიდნენ. ინფორმაციას ინტერნეტ პორტალი ინფო9 ავრცელებს. უფრომეც ლაპარაკობს ისე ვიდრე არის. ესე ამი რა თქმა უნდა არის ეს პალესტინური შიშები ქვია ჩვენაზე ფსიქოლოგების ერთად რა თქმა უნდა არის, მაგრამ ეს ისეთი პრობლემა არ არის, რომელიც არ გადაილახება. თითქმის გადალახულია იმათვის, ვისაც ეშინოდათ, რომ აქაურების დიდ ნაწილს არაფერს არ ეშინიათ. დასაკარგზე არც არაფერი არ აქვს.